მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. Როგორც ჩვენ წინა ვიდეოს დასაწყისში განვიხილეთ, რუსეთისა და უკრაინის შესაძლო სამხედრო კონფრონტაციის დასაწყისი, რომელიც იდეაში მომდევნო თვის დასაწყისში უნდა დაიწყოს. ხოლო დღევანდელ ვიდეოში ჩვენ უნდა განვიხილოთ პოსტკონფლიქტური ვითარება. Ანუ ჩაიფემება თუ არა ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი ნატო უკრაინის უსაფრთხოების საკითხში და დაიწყებს თუ არა პირდაპირ სამხედრო კონფრონტაციას რუსეთის წინააღმდეგ. მეგობრებო, დღეს მე უნდა განვიხილო სამი ყველაზე მთავარი თემა. პირველი, რამდენად ახლოს იყვნენ ბოლო 60 წლის განმავლობაში რუსეთისა და ნატოს არისკაცები ერთმანეთის პირისპირ. მეორე, რამდენად რეალურია საერთოდ უკრაინის გაწევრიანება და მაპი მისთვის მაპის მიცემა და მესამე ყველაზე მთავარი შეკითხვა საერთოდ რუსეთს უღირს თუ არა ამხელა ვებერთელა 30 სახელმწიფოსთან ბრძოლა უკრაინის გამო. Მეგობრებო, ახლა სანამ ამ ძალიან საინტერესო აქტუალურ ვიდეოზე გადავიდოდით, მოგიწევთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ასევე შეგიძლიათ დონაცია გაუკეთოთ არხსითიც მას დაეხმარებით განვითარებაში და რაც ყველაზე მთავარია შეგიძლიათ ინსტაგრამზე გამომყვეთ, სადაც ყოველდღიურად ძალიან საინტერესო პოსტებს წერ. აღწერა ამ ყველაფრის სათქონა მითითებულია დაბლა აღწერაში ყველანაირი ლინკი. ახლა გადავიდეთ ბოლო დროს ჩვენი პოლიტიკური რეალობიდან ყველაზე აქტუალურ საკითხზე. ეხლა კითხვა ისმება, საიდან იწყება ისტორია? ისტორია იწყება 2008 წლის ბუქარესტის სამიტიდან, როდესაც დღის ეს რიგში დადგა და საერთაშორისო დეკლარაციაში შევიდა, გახდებოდნენ თუ არა უკრაინა და საქართველო ნატოს წევრები და მოხდებოდა თუ არა ნატოს ღია პოლიტიკის გატარება აღმოსავლეთით, ანუ აღმოსავლური გაფართოება, რომელიც ყველაზე მეტად რუსეთს ეშინია. ხარი დაუჭირეს ქვეყანებმა, მაგრამ იმისთვის 13 წელი გავიდა და შეშფოთების, უაზრო დახმარებებისა და უბრალო სანქციების მეტი არაფერი არის მის იმფონზე, როდესაც უკვე ჩრდილოეთ მაკედონიაც მიიღეს ნატოს 21 სახელმწიფო 2019 წელს უორცდება. ეხლა რამოდენიმე დღის წინ სტოლტენბერგმა ნატოს გენერალმა დივანმა ესეთი განცხადება გააცხადა, რომელიც უნდა ახლა მოგასმენინოთ და მე აზრი ვერ გამოვიტანე, თუ თქვენ ამ აზრს ახენან გამოიტანთ, მოდი ერთად განვიხილოთ. მე ესეთი უსსური ადამიანის სიტყვა, მით უმეტეს ამხელა კოლექტიური თავდაცვის საკითხში, რომელსაც ამდე ხელა არ მიაგაბარია ბოლოს და ბოლოს, მე ჯერ არ მომისმენია. მოდი უსმინოთ ახლა ესეთ ორაზნოვან სიტყვას ამხელა პოლიტიკური ლიდერისგან. ნატოს ჯარისკაცები იმყოფებიან ნატოს ტერიტორიაზე. უკრაინა ალიანსის ღირსეული პარტნიორია, თუმცა წევრი ქვეყანა არ არის. ამიტომ არ ვაპირებთ საბრძოლო რაზმების გაგზავნას უკრაინაში, თუმცა მხარს უჭერთ უკრაინას. რა თქმა უნდა, რუსეთს უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში არ ვაპირებთ ჯარების გაგზავნას, მაგრამ ხარს უჭერთ უკრაინას. მაღალი საფასურის გადახდომა უწევს. სანქციები რუსეთს უკიდურესად დააზარალებს. ამასთან მინდა შეგახსენოთ, რომ უკრაინის არმია ახლა გაცილებით უკეთ ამომზადებული ვიდრე 2014 წელს იყო და ნატოსაც მეტი კონტინგენტი ყავს განთავსებული აღმოსავლეთ ევროპაში. მე ესეთი უსუსური სიტყვა ამხელა ლიდერისგან, როგორიც არის 30 სახელმწიფოს ბოლოს და ბოლოს სამხედრო ალიანსის მეთაური, მე ჯერ არ მომისმენია. ეს ადამიანი რეალურად ამბობს ისეთ რამეს, რომ როდესაც რუსეთი უკრაინას შეიჭრება, ჩვენ არაფრით არ ვეხმარებით მათ, უბრალოდ სანქციებს უწესებთ, რომელიც ან იმუშავებს, ან არა, და აბსოლუტურ ნებას ვაძლევთ მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც უკრაინისა და საქართველოს ფრონტზე გადის ზოგადად აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის თავისუფლების საკითხი. მე მესმის, რომ ნატოს წევრი უკრაინა არ არის, მაგრამ ნატოს კარგად უნდა ქონდეს გააზრებული ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ თუ მოახდენს ესკალაციის დასაწყის რუსეთი უკრაინის ტერიტორიაზე, ამით სერიოზული ზიანი, პოლიტიკური ზიანი ადგება ნატოს როგორც სამხედრო ბლოკის არსებობის საკითხს. იმიტომ რომ იდეაში ნატოს წესდებიდან გამომდინარე, აქ არის მეათე მუხლი, რამდენადაც მე მახსოვს, აი სამხამ წაგიკითხავ ზუსტად, თუ რა პრინციპები უნდა კონდეს სახელმწიფოს, რომის გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. ეხლა უყურეთ, მეათე მუხლი. მხარებს შეუძლიათ ერთცულოვანი თანხმობით ამ ხელშეკრულებასთან მისაერთებლად მოიწიონ ნებისმიერი სხვა ევროპული სახელმწიფო, რომელიც ხელს უწყობს ამ ხელშეკრულების პრინციპების განხორციელებას და წვრილი შეაქვს ჩრდილო ატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში. ჩვენ თუ მეათე პუნქტს განვიხილავთ, არც უკრაინა და არც საქართველო და არც მოლდოვა და ოსაბჭოური ბევრი ქვეყანა უბრალოდ ვერ აკმაყოფილებენ ძალიან მარტივ პრინციპს, იმიტომ რომ თუ ნატოს წევრი ქვეყანა უკრაინა გახდება, ამით აბსოლუტური უსაფრთხოებისა და პირდაპირ საშიშროება დგება იმისა, რომ დაიწყოს პირდაპირ სამხედრო კონფრონტაცია რუსეთის მხრიდან აგრესია უკრაინის წინააღმდეგ. შესაბამისად, ნატოს არ უღირს რუსეთთან ბრძოლა. მარტივად რომ ვთქვათ, უბრალოდ ეშინია, იმიტომ რომ მას რომ რეალურად ადამიანის თავისუფლება, მისი უფლებები და ნებისმიერი ქვეყნის სუვერენიტეტი აღელვებდეს, დღეს საკითხი იქნებოდა აბსოლუტურად სხვანაირი. იმიტომ რომ რამდენი ჩაველინიც არ უნდა მიცეს, რამდენი საჰაერო დრონიც არ უნდა გადასცენ, ხო, მნიშვნელობა არ აქვს. რუსეთის არმია არის უზარმაზარი და მასთან
გამკლავება უკრაინას მხოლოდ შეუძლია ნატოს დახმარებით. მოდი ახლა განვიხილოთ ბოლო 60 წლის განმავლობაში, ბოლო 60 წლის განმავლობაში რამდენად ახლოს იდგნენ ჯერ საბჭოთა კავშირი და ის რა ქვია ნატო ერთმანეთის პირისპირ და შემდგომ უკვე როგორც რუსეთი და ნატო ერთმანეთის პირისპირ. პირველი ეს არის შემთხვევა, როდესაც ბერლინის კედელი 60-იან წლებში აიგო, სადაც სანტიმეტრებით იყვნენ რუსული და ნატოს ჯარისკაცები ერთმანეთთან დაშორებული. შემდგომ ეს იყო კარიბისა და კუბის კრიზისი, სადაც ბირთულ კატასტროფამდე კენედის გამჭრი ახმა პოლიტიკამ გადაარჩინა მთელი მსოფლიო ბირთულ კატასტროფას და შემდგომი მესამე არის იუგოსლავიის საკითხი, სადაც ასევე ძალიან ახლოს იდგნენ ეს ორი სამხედრო ბლოკი ერთმანეთის პირისპირ და შემდგომი უკვე მეოთხე ფაზა ეს არის 2014 წლიდან, როდესაც უკრაინამ, უბრალოდ რუსეთმა მოახდინა კრიმის ოკუპაცია და ასევე დაიწყო დონბასისა და ლუგანსკის სეპარატისტული დეფაქტო სახელმწიფოების სახელმწიფოების წარმოშობა, ნუ ოლქებს ეძახის, მაგრამ სინამდვილეში პასპორტების დარიგება უნდა და იქაურობის ნოვა რასიად გარდაქმნა რისის მეპირა და ძალიან მჩერა, იმიტომ რომ რუსული პოლიტიკა ასეთია. მეგობრებო, მოდი ახლა დავფიქრდეთ ლოგიკურად. რუსეთმა რომ ომი დაიწყოს უკრაინის ტერიტორიაზე, ვინმე საერთო შერა, რომ ან ამერიკა, ან ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, ან დიდი ბრიტანეთი, ან რომელიმე ცენტრალური ევროპა, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ჩრდილოეთის ნაკადი ორი, რითიც გერმანია სამარაგებს და პირდაპირ გამოჭერილი ყავს რუსეთს ბუნებრივი აერით ევროპა, ვინმე უკრაინას დაუდგება? სხვათა შორის ზელენსკის მიმართვას, რომელიც იყო საკმაოდ ემოციური, მე მოусმინე, სადაც პირდაპირ ითხოვა, თუ ჩვენ არ ვართ ნატოში გაწევრიანების შესაძლო პოტენციური ქვეყნები, ნუ რა თქმა უნდა ქვეყანაოთ, საკუთარ ქვეყანას ეთქვა, მაშინ პირდაპირ გვითხარით, რომ ამ ხელა ძალასთან მარტო გვიწევს ბრძოლაო. იმიტომ რომ როდესაც ამ ხელოს სამხედრო დახმარებას უწევ ქვეყანას, მით უმეტეს შენი პარტნიორია, როგორც ეხა სტოლტენბერგმა თქვა ესეთი სიტყვები, რომ უკრაინა არ არის ნატოს წევრი ქვეყანაო და შესაბამისად ესე მიმოქმედებთ, ხვდებით? ანუ თან ემუქრება რუსეთს, რომ ხარს უჭერს, თან ვერ უბედავს და ასე უბრალოდ არაფერი არ გამოვა. იმიტომ რომ დღეს იქნება უკრაინა, ხვალ იქნება საქართველოს, ეგ იქნება მოლდოვა და ეს გაყვება და ღმერთმა არქნას შეიძლება ძალიან მალე აღმოჩნდეთ საბჭოთა კავშირის აღდენის წინაშე, რასაც, ну, რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირი პოლიტიკური კოლაფსი და განადგურება, იმიტომ რომ თუ უკრაინა დაეცემა, ამით ძალიან სერიოზული საარსებო პასუხისგებლობის ქვეშ დაუდგება ნატოს საქმე, იმიტომ რომ მისი როგორც პოლიტიკური იმუნიტეტი ძალიან დაბლა დაეცემა. იმიტომ რომ მან თუ ვერ გადაწყვიტა აფხაზეთისა და ოსეთის საკითხი, მან თუ ვერ გადაწყვიტა კრიმის საკითხი, მან თუ ვერ გადაწყვიტა დონესკისა და ლუგანსკის საკითხი, ვის აქვს გარანტია, რომ ხვალზეგრო ვარშავაში შევიდეს, რომ საერთოდ ვინმე მას გვერდზე დაუდგება? იმიტომ რომ ისეთი შთაბეჭდილება მრჩება. მე მესმის, რომ კოლექტიური თავდასხმა ითვალისწინებს აზრს იმის შესახებ, რომ ერთ ქვეყანაზე თავდასხმა ნიშნავს ყველა სახელმწიფოზე თავდასხმას და უკრაინა არ არის უბრალოდ ნატოს წევრი, მაგრამ მე პირდაპირ ვამბობ, პოლიტიკური მოცემულობა არის ისეთი, რომ უკრაინაზე გადის თავისუფლების ფრონტი. იმ ფონზე, როდესაც უკვე ამერიკას უკვე ავღანეთიდან და ჯარები ყავს გაყვანილი და სირიაში შესუსტებული აქვს საკმაოდ, რომ თქვა, აღმოსავლეთში ყველანაირი პოლიტიკური ძალთა ბალანსი მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის მხარეს აღადაწეული და თუ უკრაინის საკითხიც გამოვიდა იმ ფონზე, როდესაც პანდემიას ებრძვის სოლი მსოფლიო და არავის არ ცხელა ომისთვის, ეს იქნება რუსეთის პირდაპირი პოლიტიკური გამარჯვება დასავლეთთან. რაც იქნება კოლაფსი, პირდაპირ კოლაფსი იქნება, საერთოდ შეიძლება ეგზისტენციალური საფრთხის წინაშეც დადგნენ, როგორც ერთ დროს ერთა ლიგა დადგა, როდესაც გერმანიის აღზევების შემდგომ უბრალოდ თვით ლიკვიდაცია გამოაცხადა. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრი ასეთია, რომ ქმედითი ნაბიჯები თუ არ გადაიდგა, დასრულებულია საერთოდ ყველაფერი. რუსეთის და ჩინეთის კავშირი იქნება აღმოსავლეთით დომინანტი, რომელსაც ალტერნატივა არ ექნება. სოფლიო გადავა ბიპოლარული რეალობიდან მხოლოდ ერთი უნიკალური პოლარული საკითხი, სადაც იქნება მხოლოდ ერთი სახელმწიფო აღმოსავლეთით და ისეთი შთაბეჭდილება დამრჩება, რომ ამერიკა უბრალოდ შეასუსტებს ყველანაირ გავლენას აღმოსავლეთით, რაც არის პირდაპირ ჩვენთვის ყველაზე მძიმე რეალობა. იქნება გამომდინარე, რომ რა ფული საქამდე იდებოდა და რა დახმარებაც კეთდებოდა, მხოლოდ მიმართული იყო იმისათვის, რომ დემოკრატიული ადამიანის უფლებების განვითარება და სამხედრო დახმარება ყოველთვის ყოფილიყო აღმოჩენილი განვითარებად აღმოსავლეთ ქვეყნებში, როგორებიც არის მოლდოვა, უკრაინა და საქართველო. აქედან გამომდინარე, საბოლოო სიტყვა ასეთია ჩემი, რომ მე არ ვჯერა, რომ უკრაინამ რო ომი დაიწყოს, უბრალოდ რუსეთმა რო ომი დაიწყოს უკრაინის წინააღმდეგ, ძალიან მეცოდებიან უკრაინელი ხალხი, იმიტომ რომ ისინი მარტონი აღმოჩნდებიან ამ ხელ აგრესორის წინააღმდეგ, რაც იქნება
განადგურება მეგობრებო, იმიტომ რომ Ucraina რომელიც არის ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა ევროპაში ტერიტორიულად, პოლიტიკურად, ისე რომ ვთქვა, სამხედრო შეიარაღებითაც, იმიტომ რომ 2014 წელს შეიარაღებით უფრო ძლიერია, სრულიად მარტონი აღმოჩნდებიან ამ ხელა გიგანტის წინააღმდეგ. Ახერან გამოდინარე, რავის დაწერა თქვენი აზრი დაბლა კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ კონფლიქტთან დაკავშირებით, გჯერა თუ არა იმის, რომ ნატო ჩაებმება საერთოდ ამ კონფლიქტში, რა რეაქცია იქნება დასავლეთს, თუ ომი დაიწყო და ყველაფერი ჩამოთვალეთ ადეკვატურად, უიმშელოთ ამ საკითხის გარშემო, მეგობრებო. ახლა კი დაგემშვიდობებით დროებით და ღმერთმან უკრას, რომ ომი დაიწყოს, იმიტომ რომ საქართველოს საკითხიც ძალიან ძალიან აქტუალური გახდება და ძალიან ძიმე აღმოჩნდება საქართველოსთვის უკრაინის ოკუპაცია დროებით.